Kurulebma traditsia წელსაც არ დაარღვიეს და გარდაცვლილი გუბერნატორი ჟანი კალანდაძის ხსნაუნას პატივი სპორტული ასპარეზობებით მიაგეს. Აც გარდაცვლილი გუბერნატორის სახელობის თასის გათამაშება მინიფეხბურში წელს მე-6-ე ჩატარდა. ასპარეზობაში მონაწილეობა 36-მა გუნდმა მიიღო. საფინალო შეხვედრა 7 აგვისტოს ჟანი კალანდაძის დაბადების დღეს შედგა. ფინალში ერთმანეთს ოზურგეთის ერთობა და ლანჩხუთის გურია დაუპირისპირდნენ. დაძაბული ორთაბრძოლა ოზურგეთელთა გამარჯვებით დასრულდა. Საფინალო შეხვედრის დასრულების შემდეგ, რომელიც ოზურგეთის სპორტის სასახლეში გაიმართა, ტურნირის ორგანიზატორმა ჟანი კალანდაძის მეგობარმა ზვია დუნგიაძემ სპორტის სხვა მესვეურებთან ერთად ასპარეზობაში მონაწილე და ფინალში გასული 4 საუკეთესო გუნდი სიგელებით, თასებითა და ფულადი პრემიით დააჯილდოვეს. ფულადი პრემიები ასევე საუკეთესო მეგარეს, საუკეთესო მოთამაშეს, ნახევარმცველსა და ბომბარდირს ერგოთ. ბატონი ჟანი იყო ისეთი ადამიანი, რომელიც უყვარდა ყველა ახალგაზრდებს, რომელიც ყველა აფასებდა, რომელსაც და ჩვენთვის ძალიან დიდი პატივი იყო ამ ტურნირში მონაწილეობა. დიდი გზა გავიარეთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ შევძელით ფინალში გასვლა და ლანჩხუთის გუნდი, რომელიც იყო დაუმარცხებელი, ერთობლივი ძალით და ერთობლივი ბრძოლით მოვიგეთ ეს ტურნირი. დიდი მადლობა ყველას, რავი და ყველაფრისთვის. ძალიან კაი ტურნირი იყო და რავი, დიდება უფას ტის მადლით გავიმარჯვეთ და ძალიან გახარებულები ვართ. ძლიერი მეტოქე იყო, ნახევარფინალში ოზურგეთს მოუგეთ, ორი გუნდი ყავდა ოზურგეთს, მაგრამ ფინალში დაგვამარცხა და ყოველთვის იმარჯვეს ძლიერი და ამიტომ ულოცავ წარმატებას ვუსურვებ და მომავალწელს ალბათ რევანშ ავიღებ და აუცილებლად მოუგებ. დღეს არის ჟანი კალანდაძის დაბადების დღე და სიმბოლურად ყოველ მის დაბადების დღეზე აღნიშნავთ აი ასეთი ლამაზი ტურნირით. 36 გუნდი მონაწილეობდა რეგიონის მასშტაბით და დღეს გამოვლინდა 3 საუკეთესო გუნდი და დღეს ფინალური შეხვედრა ლანჩხუთმა დათმო ოზურგეთთან და ოზურგეთის მიულოცეთ დღეს ჩვენ ეს დიდ გამარჯვებას. ტრადიციული არის ეს ტურნირი ჩვენ უგესენება და რა დრამატული ფინალი იყო, კიდეც ნახეთ. სასიამოვნოა ჩვენთვის როგორც ოზურგეთელისათვის, ოზურგეთის გუნდმა ერთობა მოიგო. სპორტი ასეთია, დღეს ჩვენ მოვიგეთ, ხარ შეიძლება ჩვენმა ლანჩხუთელმა ძმებმა, რომელიც ცოტა გაგვინაცხენდა. ხვალ ისინი მოიგებენ ალბათ. ანუ გამორიცხავ ჩვენ ხატაურის გუნდსაც, საკმაოდ კარგი გუნდი ყავთ მათაც და ნახარებს რომ ეს ძალიან ლამაზად და კარგად ჩატარდა.